თვალის პრობლემა რომ მქონდა, იყო რამოდენიმე შემთხვევა, რომ ბავშვები დამცინოდნენ ხოლმე და რაღაც და ამაში ამ ყველაფერში ჩემ თავში ჩავიკეტე და ფეხსაცმელი მეცვა გახეული. და არ მქონდა იმის შესაძლებლობა რომ მეყიდა და მამა ჩემი რო სახლში არ ყოფილა, ეს ფეხსაცმელი ჩემი ხელით მე თვითონ გამიკერია, რომ სკოლაში წავსულიყავი. რო წამოვედით, ვეკითხებოდი დედაჩემს, რომ მეთქი ეს კინო რა არის ერთ ანუ. მაშინ როდესაც შენ გაიგე უკვე რომ ფილმში გადაგიღებდნენ, ვერ მიხვდი საერთოდ რაზე იყო ლაპარაკი და ხო, არ ვიცოდი, ანუ რა რატო ვაკეთებდი, რისთვის ვაკეთებდი, რაში ჭირდებოდა და არ ვიცოდი არაფერი. იმდენად მიყვარს ეს პროფესია, რომ რო ვსაუბრობ, ძალიან მენატრება ერთი სიტყვით რო ვთქვა, აი ძალიან მიყვარს და ძალიან მენატრება და მოდი ექსკლუზივი გავაკეთე ჩემთან, რომ რაღაცა კარგი მოხდეს, თუნდაც კარიერის მხრივ და პირველი შენ გაიგო. აუ, რა მაგარი იქნება. ხო, იმედია მოხდება რაღაცა, ხო, არ ვიცი, აი.